მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? მე ვარ Spectrum Games-ი და დღეს მე ვითამაშებ ყველაზე საშიშ თამაშს სახელად Poppy Playtime-ს, ხო და? როგორც ვიცი, ეს არის ძალიან ჰორორ თამაში, რაღაც მიტოვებული ქარხანაა და თოჯინა მოგდევს, ხო და? მოდი ბევრი რაღა ვილაპარაკოთ, დავიწყოთ თამაში Play. მოკლედ, პერსონაჟი არის, ასე იგი, ჩვენი პერსონაჟი ასე გამოიყურება და New Games დავაწვეთ. საინტერესო გახმოვანება ექნება, ტუტორიალი ჯერ. You are about to see the most incredible doll ever invented. საღოლ. Her name is Poppy, პოპია, პოპი. and she is the first truly intelligent doll in the world. A little girl can talk to her. Poppy gives her როგორი answers. რეალისტური სახე აქვს She წარმოდგენათ, is ანუ the first რეალურად რა doll თამაშს. actually able to have a conversation with a child. Hard to believe? Just watch. What? ანუ ამ თოჯინაზე ბაზრობს? Lovable as a real girl. And she talks like one too. Hi, my name is Poppy. I Wow, so love Poppy. you. My name is Can you Poppy. help me polish my shoes? Why, of course, Poppy. მე რო ყოფილიყავი Just არ like a გავწმენდავდი real girl, არასოდეს Poppy სამეგობრებო. always wants to look her best. Perfect. Thank you. Her hair is sturdy and won't come out when you brush it. And რა smells just ცუდი like a თოჯინა. poppy flower. მეგობრებო. Is there anything else you'd like to say, Poppy? I'm a real girl. Real Just girl. like Wow. you. What's the time? Playtime! საინტერესო გახმოვანება If you've აქვს. ever ძალიან wanted დიდი to see how ტუტორიალი all კი of აქვს the nation's საკმაოდ. favorite toys were ანუ created, ეს ქარხანა Playtime Co. is now offering factory რამდენი tours თავებია at just სათამაშოების და $2.99 ხელები a ღადაო? person. An entire ნაწილებია hour in the სათამაშოების. most magical toy factory on Earth. ვა, What are you საღოლ waiting კაია. for? Come visit the factory. We can't. აი ეგ არის გონი თამაში დასასრული თუ არ ვცდები. Poppy Playtime. მოემზადეთ მეგობრებო, ძალიან საშინელებები დაიწყება. იმედი მაქვს რომ გადაურჩები. პირველად ვთამაშობ მეგობრებო, აი იმენა პირველად თამაშობ გარტყმაში არა ვარ და რა უნდა გავაკეთო წარმოდგენა არა მაქვს. აჰა, find the flower. ვა. ოპა. ოპა, ასეთი რაღაცეები ხდება? სენსიტივიტი ცოტა რაღაცნაირია და სენსიტივიტას ცოტა გავზრდი, მოდი. ცოტა გავადიდებ, აი რავი, როგორ იყოს. მოდი აი ესე იყოს სენსიტივიტი, მშვენიერია. უფრო კარგად მოძრაობს თავი და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მეგობრებო, Poppy Playtime-ის სამყაროში. ხო და ეს რაღაცა ავიღე. რა ქვია ამას? კასეტა? ხო, რაღაცა აითემი ავიღე, მგონი. აი უბრალოდ წარმოდგენა არ მაქვს რა უნდა გავაკეთო მეგობრებო, აი ვათვალიერებ პროსტა აგერ კამერები ხო არ მეთვალთვალებს. საინტერესოა Poppy Playtime-ი ხო არ კითხულობს აი ამ კამერებს, ანუ უფრო სწორედ ნახავს. ვერ გავაღე კამერას, რა კოდია აქ ნახოთ აბა. აბა, ხსა, ას კოდი არ ვიცი. კაი, მოკლედ კოდი უნდა გავარკვიო, მგონი თუ არ ვცდები ამ თამაშში. ახლა რო შევიდე იქ კარებში რა და მე იქ რაღაცეები გავაკეთო და კასეტა ამისია? ოპა. Hi, my name is ხო არ Blake Pierre, გადაოფე. and I'm the head of innovation here მაგარია. at the Playtime Co. აი Toy მოდი აქ Factory. შევიდეთ, რა გვინდა ამის If you're seeing this, ბაზრობა. then you're trespassing. და აქ რა უნდა Yeah, we გავაკეთო? play this აი მე little tape on loop whenever we close the factory for the ამ day. ნიზების აღება რატო არ So, შემიძლია ე? აი არა trespasser, უშავს, just აქ to რა make you ხდება? aware, while we pride ourselves მწვანე, primarily on our წითელი, high-quality toys and ყვითელი, excellent child care, ვარდისფერი, we also მწვანე. pride ourselves on our ვა, აბა, security. For წითელი, example, ყვითელი, this facility ვარდისფერი, is full მწვანე. of hidden motion triggers, which, ეს once ფერები set ხო off, ეს will ფერები turn on ხო the არ უნდა factory's ჩავსვა იქ. emergency alarms კოდი რო and უნდა directly მოხსნა. contact the authorities. მივირბინოთ And მეგობრებო. that's one of the more tame აბა, aspects of our security წითელი, system. No spoilers. ყვითელი, So, you've got ვარდისფერი my და warning. It's not too მწვანე. late to turn around. ვა, I just hope that საოკაია, you're certain whatever you're მომწონს, doing კაი is worth it. დასაწყისია და აქ რა ხდება ეხა? ისევ კასეტა ავიღე. და უნდა უყუროთ ამას. ვა, ეს რა ინსტრუმენტია? კი არ ვიცი. ინსტრუმენტია თუ იარაღია არ ვიცი. ეს არის? ხო, რა კაი რაღაცაა, ანუ ხელებზე ვიკეთებ და ხო, ასე კეთდება ხელებზე და რა შეგვიძლია ამით რო გავაკეთოთ? აა, გამიგე. ანუ შეგვიძლია გავისროლოთ ეს ხელები და პერსონაჟს თან თავი მოვაცხროთ, თან რამე გავაკეთოთ. ძალიან მაგარი იარაღია. ამ აქ კამერებში რა ხდება? კამერები რაღაცა და ხო? კამერებს და საიდასაც აუყურებენ ალბათ. ასეთი Poppy what wants to play. აჰა, გასაგებია, კაი. მოდი ძიასთან ძმა. ოპა, მარტო ერთი ხელია? ანუ ასე შეგვიძლია გამოვიყენოთ. რისი მოთრება შემიძლია, აბა? ღადაობ, რა მაგარი გასართობია, მაგარი გასართობია, აბა ამას ვესროლოთ. კაია. ასე შეგვიძლია სათამაშო მოვითრიოთ. და ამ ხელით რა უნდა გავაკეთო? მოსა, ამის იგი აქ რამეა გასაკეთებელი? კომპიუტერის განმოგდება არ შემიძლია? ხო არ გადაობ, კომპიუტერიც გადმოვაგდე, აბა ეს საკალმე თუ რაღაცა როა. ხო, ამის განმოგდება არ შემიძლია. კაი, აქ რა ხდება? აი, ლურჯი ხელი, აქ უნდა დავსვათ ეს ხელი? ნახოთ რა რა იქნება. წარმოდგენა არა მაქვს. უახ. გაუმარჯოს ჩემი ძმა. ხომ კარგად ხარ, იმედია თავს არ დამესხმევი, რა ვიცი. მოდი არ შევალ რაღაცნაირად ის არის. კაი, ხუმრობ მეგობრებო. სხვა გზა არა მაქვს, პირველად თამაშობ და არ ვიცი რა ხდება. ეს ხო, გაგიმარჯოს ძმა, რა ხდება აბა? Poppy Playtime. რამხელა მონსტრი ხარ. შენ ვახ! მეთქი რა ჩავხთე, ეს ხო არ გავაქტიურე თქო ეგრე მეგონა ჩემი კაი. აუცნაური სიმღერა გაქვს ჩემი კაი, მაგარი მგონი. აქ მეორე ხელიც მინდა რომ მგონი გავააქტიურო თუ არ ვცდები, აქ რა ხდება? ვერ გავაღებ ამ კარებსა და აქ უნდა დავადო? ვა! რა გასაღები მომეცი, მოიცადე. შენ რეალური ხარ და პროსტა გაშიშებული ხარ, ვითომ ცოცხალი არ ხარ. კაი, მადლობა გასაღებისთვის რომ მომეცი. ძალიან დიდი მადლობა და აქ უნდა შევიდე? კაია. აქ რა უნდა გავაკეთო წარმოდგენა არა მაქვს. არ ვიცი რა უნდა გავაკეთო მართლა. აქ რა არის? ხელი უნდა მოვიდო? ვაუ. ვაუ, ეს რა არის? ვიტენები? მე მგონი ვიტენები, მეგობრებო. რადია და რა მგონია რომ დავიტენო. წამოვიღოთ აბა რამ ეს რა არის? რაღაცა ბოძი არის. ნახოთ აბა რა არის ესა. აა, გავააქტიურე? აბა წამო. ერთი კიდე გონი შემოსასვლელში დავინახე წეღანა და ესე და what? პერსონაჟი გაქრა. და კარები ჩაკეტა. აი ამის გამო მეგობრებო უნდა დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი. არ ვიცი საწავიდა ეგ პერსონაჟი, უბრალოდ მოდი აქ ამ კარებს გავაღებ და იმედია აქ არ დამხვდებოდა არ შემომახტებაზე და წავიდეთ აბა. ხელი დავინახე. კარგი, რადგან პოპი მაგეთ გაიარა, ჰაგი-ვაგი, მე აქეთ შევალ. არ იღება? ხო, აი ვიცოდი რომ რა თქმა უნდა აქეთ უნდა წასულიყავი. ვა! ჩემი კაი, მეთქი ეს რა არის? კაი, დროზე წავიდეთ. დროზე. სად გამოვედი? იმედია Poppy Playtime-ი აქ არ დამხვდება. მოდი პირდაპირ კიბეებზე ავირბინოთ, არ მინდა რაღაც ბევრი ისინი. ეს რა არის? რა არის ეს ძმა? აკუმულატორია. სხვადასხვა ფერია, წითელი, ლურჯი, ყვითელი და მწვანე. მე მგონი ამას რო შევამსებ, რაღაცა საჩუქარს მომცემს. არ ვიცი რას, მაგრამ მოდი ავიღოთ ესენი, რატომაც არა. აჰა, ორი ფერი უკვე ვიპოვე. მწვანე, ასა ყვითელი და წითელი ვიპოვე. ერთი მწვანე ფერი მაგარია მე მგონი. აქ. აქ არ არის ფერი. სად ვნახო? სად ვნახო საინტერესოა. აი, ისეთი გრძნობა მაქვს მეგობრებო, რომ თითქოს გამომხტება Playtime-ი და სახეს ამაზრობს, აი რაღაცნაირად რა. აა, აგერ ყვითელი. მადლობა ჩემი ძმა, რომ მომეცი. და რა როგორ გავიდე ახლა აქედან, აი ეს კარებია. გონი, აა, всё. უკან გასვლა შემიძლია? აჰა, უკანაც გავდივარ, მოდი არ გავალ Playtime-მა არ გამომიღოს კარები და გული არ გამიხეთქოს. წავედით მაღლა, მაგ ძალიან მაგარი საქმეა, ესე იგი. ერთი ცალი ხელი მაქვს და მეორე ხელი სად უნდა ეპოვა მეგობრებო, წარმოდგენა არა მაქვს. აა, იქ მეუბნება ლურჯი ხელი და წითელი ხელიო, რას უნდა ნიშნავდეს ესა? აა, მეორე ხელი უნდა მომიტანოს, ღადაო, მაგარია. მომეცი, აბა. სად მიგაქ, ე? მაინც და მაინც დავლა ჩააგდე, ხო? ნუ კაი, ავიღოთ ჩემი რა მიდის. ოპა, რა კაია, ორი ხელი მაქვს მეგობრებო. დალაიქეთ მეგობრებო და გამოიწერეთ დარხი. მაგარია. ეს ხელი აქ გავარტყათ, მოდი, მეორე ხელიც გავარტყათ აგერ აქ. რა ვშვებით ახლა, ამ საშინელ კარებს ვაღებთ. Do not enter. არ შეიძლება აქ შესვლა, ანუ ადამიანის იმგონი, ხო და. მოდი ჩვენ ვალდებულება რომ შევიდეთ, ასე რომ შევიდეთ. ვა. სად ჩამოვედი? ეს რა არის? რატო ვერ ვამაგრებ? არ ვიცი, მაგრამ აქეთ რა ხდება? აქეთ რა ხდება? აა, კიდე ეს რაღაცაა. აქედან ავალთ. აბა, აქ უნდა გავარტყა წითელი ხელი. ოპა, და ეხლა რა შვებით? აქ უნდა წავიღოთ. როგორც ვიცი, წინაზე რო გავაკეთე რა მსგავსი რაღაც. აქ და აქ რა ხდება ეხლა? აა, ესეც გავააქტიურე და ეს კარები გაიღება. რა კაია. ვაი. ვაიმე. ვაიმე. უკან ვინმე მორბის თუ რაღაცა გუგუნის ხმა არის. ჩემი კაი. ვა! რა ხდება ძმა? ვაიმე. აა, სათამაშოები თავზე მეყრება, თუ გვერდიდან გადმოდის სათამაშოები აშკარად. აა, აგერ აქედან იყრება სათამაშოები და გადმოვიდეთ. ვა! აქ გავიჩითი, აბა ეს დავაწვეთ რა არის პროპკა? Needs power. აჰა, მგონია ეს იმას ნიშნავს, რომ ეს უნდა გავააქტიურო. კაი, ესენი ჩამოვწიოთ, მოდი აბა. ავეებს ვერ ავწევ. ამას რო დავაწვე რა მოხდება? ვერ ავთავ. აა, კიბეებია მაღლა ხო, აქაც უნდა ავიდე, მგონი აქ რაღაც საქმეა გასაკეთებელი თუ არ ვცდები. მე მგონი თუ არ ვცდები, ეს ბოლო ეტაპია. ამას თუ გავააქტიურებ აი ამ ქარხანას და სათამაშოს თუ დავამზადებ და იქ სადღაც უნდა ჩავდო მე მგონი როგორც მახსოვს. ადრე უყურებდი ხოლმე ძველ მულტფილმს რა. ვუყურებდი ხოლმე აი ამ Playtime-ს ვიდეოებს და რავი, იქიდან მახსოვს რაღაცეები, მაგრამ კონკრეტულად კარგად არ მახსოვს რაღაცეები. აქ რა შვებით წარმოდგენა არა მაქვს, ასე იგი ხელი მომაქვს. ესე ვაკეთებთ. მერე ესე? აა, ვერა. აა, ეს ერთიც და არ გამომივიდა. კაი, მაიცა. აა, მივხვდი რაღაცა, მოიცა. მე მგონი ეს უნდა გავააქტიურო, აქეთ განმოვწიო. ვაი. აა, ასე უნდა გავააქტიურო მგონი ხელი. ესე და რა ხდება ეხლა? ასე იგი ასე შევდებ. და ასე წავალ. არა. არ კეთდება, მე გადავები, ხო არ კეთდება ჩემი კაი. აა, მგონი დავამუღამე. აქ უნდა შესულიყავი მე მგონი, თუ არა? აქ. არ კეთდება, მე გადავები, ხო? აბა როგორ გავაკეთო ესა? ასე ხო არ უნდა გავაკეთო, მოიცადე. აბა ნახო ერთი წამი ეს გავააქტიურე. მოიცა. აი ეს უნდა გავააქტივრო მე მგონი. ესე და აქ უნდა გადავიდე, მაგრამ რო ვერ გადავდივარ? ჩამოვარდი მეგობრებო. უნდა ავიდეთ კიდევ მაღლა. აუ, ვერ ვაკეთებ ამ რაღაცას ჩემი, როგორ უნდა გავაკეთო? მე მგონი ის რაღაცა არ უნდა გამომეწია. მივიდეთ. აი ეს აქ კი გამოვწიე, მაგრამ ერთი წამი მოდი ამას ესე უკან გამოვწევ. ცოტა ვერ დავამუღამეს როგორ უნდა გავაკეთო და აქ ხელზე დადება არ შემიძლია, სულ არც იციმებს, ანუ არ შეიძლება ხელი დავადო, კაი. კაი, რახან ეგრეა საქმე არა უშავს. მოვიფიქრე ახლა როგორ შეიძლება გავაკეთო. ანუ ესე, მერე ესე თუ არ ვცდები. ვაიმე, ჩამოყვანე რა, გეხვეწები. აუ. მოკლედ ჩამოვარდი ისევ ისე. ამას დავამუღამებ მეგობრებო, იმიტომ რომ როგორ აკეთებენ ხოლმე იუთუბერები არ ვიცი, აი პროსტა ვერ დავამუღამე ეს რაღაცა რა. მაგრამ არა უშავს, ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენ იმენა ლომები ვართ და გავაკეთებთ, გავუმკლავდებით ამ საქმესაც. ასე იგი, ამას გავისვრით. მე მგონი ასე უნდა. მოიცადე. მე მგონი ასე უნდა. არა, არ მიდის პერსონაჟი. არ ჩამოვარდე, ოღონდაც ფრთხილად გავაკეთო ეს საქმე. აქეთ გავისროლო ეს. როგორ უნდა გავაკეთო ეს ასე? ასე კეთდება? ვაიმე, ძალიან ცოტა გამაკლდა, თორე მივიდოდი უკვე. ფუ, ჩამოვარდი, კაი რა. ავიდეთ ისევ ხელახლა. ასე ესე მეგობრებო, ამოვედი და გავნაგზოთ ისევ გაკეთება. ამას მე მგონი ასე გავაერთებ, მერე მე მგონი ესე თუ არ ვცდები და არა არ მიდის. არა, გადავარდე. მოკლედ რა ფინთი გასაკეთებელია მეგობრებო, წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ ვეცდები კიდევ ერთხელ. და როგორ ვეჩალიჩო ეხა ამას? ვინმე გამაგებინებთ? ესე? მერე ხელმეორედ უნდა შევტრიალდე? არა, არ მიდის. მოკლედ, მეგობრებო, აი ამას გავაკეთებ და დაგიბრუნდებით. მოკლედ, მეგობრებო, ბევრი წვალების შემდეგ როგორც იქნა გავაკეთე, თავიდან ცოტა ვერ ვხვდებოდი როგორ გამაკეთებინა და ბოლოს როგორც იქნა გავაკეთე. მოდი პირდაპირ ამ ბევრი წვალების შემდეგ უნდა გადახვდე აქედან, იმედი არ დავიბრდები და ესე გადმოხვდი და ეხლა რა შვები. აი მე გავიჭედე. ამ მგონი ეს რაღაც ძალა გავააქტიურე, მგონი ფაუერი გავააქტიურე. წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ მოდი დავაწვეთ. ვა! ბიჭო, მეთქი რა არის? თვალებით გაახილეს, ღადაო, ეს რა მაგარია? აბა გავიარო. მოიცა, რა? მე რო გადავაადგილდები, მაკვირდებიან. რა სიძახი? კაი, ეხლა რა ხდება? აი ესენი გავააქტიუროთ, მოდი აბა რა ხდება? კაი. თოჯინა უნდა ავაწყო? ნეტარა უნდა ავაწყო? ნაწილები იმისია. ფუტკარი უნდა ავაწყო? თუ რა უნდა ავაწყო? მე მგონი რომ ფუტკარი უნდა ავაწყო, მეგობრებო, თქვენ რა სიტყვით დამწერეთ კომენტარებში. ვახ. დაველოდოთ, აქ რო ვერ გავამერე რა უნდა გავაკეთო, თუ მე უნდა ავიღო მე, მაგრამ თუ ავიღებ, სად უნდა წავიღო? აი ეს რა არის ახლა აქა? ეს აქ არ უნდა იყოს დაგდებული. ამას მოდი აქეთკენ მოვიტან, არ ამგონია დამჭირდეს. აქ რა უნდა გავაკეთო? რა უნდა გავაკეთო აქ არ ვიცი, ეს კარები რო გავაღო, რაღაც უნდა ჩავდო? დაიცა. ეს ხო არ უნდა ჩავდო? მე მგონი რომ ეს უნდა ჩავდო, მეგობრებო. თუ სწორი ვარ, დამიწერეთ კომენტარებში, არ ვიცი მეგობრებო, მართლაც ვამბობ თუ არა და რამდენი ხანი უნდა ამ თოჯინას? ოპა. ოპა. აი მეგობრებო, ღამე ვთამაშობ, ღამის 2 საათია მეგობრებო, აი ამას ვთამაშობ და აი ბრამის 1 საათი მოდის რაღაცა რო გამეკეთებინა, ანუ ღამის 3 საათია და ეხლა ღამის 4-ის 1 წუთი დაიწყო მეგობრებო და ეს სათამაშო ავიღოთ და სად უნდა წავიღო ეხლა? წარმოდგენა არ მაქვს. აი აქ ხო არ უნდა წავიღო ეს რაღაცა რო არის რა. აქ უნდა ჩავდო ვითომ? ოპა. ნეტა რა ხდება აი ამ ადგილზე? ვაიმე, როგორი ჩამნელებულია. ბიჭო, აუ ახლა აქ რა მოხდება? მონსტრი გამოვა აქედან? მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში, აქედან თუ მონსტრი გამოვა, რა უნდა გავაკეთო, წარმოდგენა არ მაქვს. კაი, შევიდეთ, აბა. მოდი, რაც არის, გავრისკოთ. ვა! ვა, ბიჭო, შემეშინდა. არა. როგორი მოდის? არა. არა, მეგობრებო, გავიცეთ. ყურბის. ვაიმე, სწორე მორბი ვარ? ვაიმე, უკან გახედო არ მინდა ჯერჯერობით. ვაიმე, ვა. არა. ვაიმე, არა. მომდევს მეგობრებო. მომდევს. არა. არა მეგობრებო. აუ არა, ხო არა. არა. ვა! ვაიმე, ახლოსაა. სტრაპოთ. არა, ხო არა. წე, ვა! ვაიმე. არა. არა. ვაიმე. ახლოს არის მეგობრებო. ვაიმე. არა. წადი, რა მიდის? რა ქნა ეხლა? ვაიმე, ეს რა არის? ვა! ეგ არის მეგობრებო. არ მჯერა. მე ეს შევძელი. მონსტრი დავამარცხე თუ გადავაგდე. მაღლა ავიხე და შემთხვევით რაღაცა ყუთი დავინახე და მეთქი ჩამოვწიო და რაღაცა მიშოროს მეთქი ვიფიქრე შევხვდე და მაღლა ავფრინდე თუ რაღაცა ეგეთი ვიფიქრე მეგობრებო და მონსტრს დავში დაეცა და გადმოვარდი. ხადაოფ, მონსტრი დავამარცხე. აუ რა კაია მისია კი შევასრულე, მაგრამ რა უნდა გავაკეთო ახლა წარმოდგენა არა მაქვს. ეს ის ყვავილია თამაშის დასაწყისში რო ვნახე მეგობრებო. ოი მე რა ავიღე? არ ვიცი, მაგრამ ეგ არის. მოკლედ მეგობრებო, თუ გინდა ამ თამაშის მეორე სერია რომ გადავიღო, აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. მოდი აქ შევიდეთ, რა ხდება. ხო. ვიაროთ, აბა საინტერესო ოთახია, მინდა ვთქვა. ცოტა არ იყოს საშიშად გამოიყურება რაღაცნაირად. და ეგ არის. მოკლედ მეგობრებო, აქ დავამთავრებ აი ამ ვიდეოს. თუ მოგიწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და ამის ფართ მეორეს დავდებ ძალიან მალე და ნახვამდის და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.